Stigis შემდეგ კახეთს წყალი ელექტროენერგია სრულად დღემდე არ მიეწოდება პრობლემა თელავის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფლებში თეთრწყლებსა და კობაძეებში. Მოსახლეობა ვერც სასურს ათო პაკეტს იღებს. Საქართველოს ენერგეტიკის მინისტრმა ალექსანდრე ხეთაგურმა 26 ივლისს განაცხადა, რომ ელექტროენერგიის მიწოდების პრობლემა კვირის ბოლომდე სრულად გადაიჭრებოდა. 19 ივლისის სტიქიის შემდეგ თელავის მუნიციპალიტეტის მაღალმთიან სოფლებს, კობაძეებსა და თეთრწყლებს ელექტროენერგია და სასმელი წყალი ამ დრომდე არ მიეწოდება. ჯერ კიდევ 26 ივლისს საპირისპირო სამტკიცებდა ენერგეტიკის მინისტრი. რაც შეეხება ელექტრომომარაგებას, კვირის ბოლომდე, თავიდან ბოლომდე ყველა სოფელი შეიძლება უკვე ახალი ქსელი და ელექტრომომარაგება აღდგენილია. სტიქიამ კობაძეებისა და თეთრწყლების მოსახლეობა მოსავლის გარეშე დატოვა. სტიქიის დაზარალებულები ამბობენ, რომ მათ არც სასურსათო დახმარებას აძლევენ. კარტოფილები გაგვიფიჭა, ძირითადად კარტოფილს ვთესავთ აქ და ისინი გაგვიფიჭა. გაუბედურებულები არავე ამოვიღებთ რამეს, თუ არ ამოვიღებთ. არაფერი, არავინ არ ამოსულა საერთოდ ჩვენ სოფელში. ამბობენ, რომ სხვა სოფლებში არიგებენ პროდუქტს, ჩვენთან არავინ არ მოსულა და არც პროდუქტი არ დაურიგებია. ელექტროენერგიაც არ აგვაქვს. თელავის მუნიციპალიტეტის გამგეობაში განმარტავენ, რომ კობაძეები და თეთრწყლების სტიქია მომნიშნულო დააზარალა, რის გამოც იქ მცხოვრები 130-მდე ოჯახი ვერ ისარგებლებს სასურსათო დახმარებით და ფულადი კომპენსაციით. შეტყვა არ ყოფილა ის, რომ არც არის კულტურები თეთრწყლებში, რომ დასეთყვილიყოს ისეთი კულტურები და აქედან გამომდინარე სასურსათო პაკეტს ვერ მიიღებენ. ელექტროენერგია პერიოდულად მიეწოდება და გენერატორებზე უხდებათ ფუნქციონირება თელავში სტრატეგიულ ობიექტებს, ერთ-ერთ სამშობიაროსა და რაიონულ საავადმყოფოს. ამ საკითხზე მეცხრე არხის გადამღებ ჯგუფთან საუბარი არის სურვე საავადმყოფოს ადმინისტრაციაში.